Sacco di febbrolissi, giallo e appes, due sguardi, otto, pesare, ho la zinda, ho scioperissi, addio se ne siamo stati sbagliati, ho la cristiana scusare, se ti desi, invece stavo in vita, ho la cristiana scuola marco, e devo essere vivo, cioè ora devi dire, mi diamo vivo, cioè ne, subito di vista, sangue che lo scusa che le opas, cassa potrebbe in vita, mi vivo, cioè, ho cala che è, Abkhazeti da Mitsubiori Matna in the Sakaris. Choose Gurdi. Sakartu Aris to show this to the Federico Pana. The one that is the Gansa put the Buddha in Syria, Kola Kartolis. The Martlas, Dalia Syria, and it after we see what see on the Sats, Kuitan et Tanekar, Gawarda, Ampola Prestal, Kidavar Kursus, Vyulotso, Kola Christians. Well, as Gulit had a solid gilots out, I'm the devil, the best as ours. All that's made up to Shublis, but you send me some of this. Yes, what is that? Chen to tell Chentagani, as a Siharuli, Suleri, best as all it was able to show to the Dapishovas, Dites was Diparos, Sulia Sakarto. Ამთლიანო შენი ტერიტორიული ლიანობა და მისი მეოხება და მადლიან მოკლებოდეთ თვითონ თქვენთაგანს. რაალ ლაქერნობას დაესწრეთ. მართლმადიდებელ სამხაროს ულოცავ ლაქერნობის წინვალე დღესასწაულს. მინდა განსაკუთრებულად ქართველებს მიულოცო ყველაზე მნიშვნელოვანი დღესასწაული, რელიგიური დღესასწაული. მინდა წარმატება უსურვო, ბედნიერება მინდა უსურვო. Და მინდა მალე საქართველო გამთლიანებული გვენახოს. Კიდევ ერთხელ მინდა ყველას მიულოცო ეფცხინვალე დღესასწაული. დღეს არის ლაქერნობის საერთო სახალხო დღესასწაული, ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ზუგდიდში ამ დღეს და ზეიმობს, მიახლება იმს განსაკუთრებულ სიწმინდეს, რომელიც აქ არის დავანებული ღვთისმშობლის კვართს. მინდა მიულოცო კიდევ ერთხელ ყველას ეს დღესასწაული, უსურვო ძლიერება, ხნეობა, ჩვენი ქვეყნის გამთლიანება, ერთობა. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას. ბატონო მამუკა, აქ რაღაც არიან ჩვენი სულიერი შემოქმედები და ძმები აფხაზეთიდან, რომლებიც სპეციალურად ამ დღეს ჩამოდიან ლაქერნობაზე, რომ ამოდიდეს სიწმინდეს მიაგნო პატივი, ამოდიდეს მისაგან ითხოვო ჩვენი გაერთიანება, ჩვენი ისე ზღური სიყვარულის ქრისტეს მიერ სიყვარულის ადგენა, რომელიც აფხაზებსა და ქართველებს შორის. Მე მინდა განსაკუთრებულად დიდი მადლობა ბატონ ლევანს გადაუხადო პიროვნებას, რომელიც მართლაც ყველაფერს აკეთებს იმისათვის, რომ ეს დღესასწაული ჩატარდეს ისე, როგორც დედაღვთისმშობლის გაერთიანება. ეს არ არის მხოლოდ საეკლესიო დღესასწაული, ეს არის საერთო სამყარო დღესასწაული, გამწვევა ერისა და ბერის ერთიანობა, ყოველთვის ნიშანი არის ჩვენი ქვეყნის სიძლიერის. მეთქვა დაგლოცოთ, მეთქვა გაგახაროთ, დედაღვთისმშობლებმა დაგიცნოთ, დაგიფაროთ თქვენ თავისი ქალისთვის. Gamotar, gamotar.